Camerja baietășia curierii tormețadze, ahalam bepsanu, gabua, gagacnat. Uamindu baietășia, batum și zlier, makarma probleme, bișek, namogle, gilie, hebi, da ziane, bulie, sac, haurabeli, corpuse, bisahurabebi. Electrogadam, semihaza, bida automobile, bim, telegram, izgan, maubaši, zlieri, karizgamo, bulvar și park sada, squarepsi, da ziane, infrastructura, karma, șota, rustaveli, sahal, bisaham, cipa, universitate, șenobas, sahurabim, tlianat, gada, hadaramat, mim de bare, cuceza, sa transportam, odraubaši, aperham, telegram, izgan, maubaši, mim din Reobda, gazmenditi de stichi sa liquidatio samușaubi, sa gangebo regim za gadawida, meri și sabamisi sam sahurabic. Rahteba aceara și am tutepși bolo informații, cueni jurnalisti lașa velia zea batumidam pirda pireter și lașa gismet. Ia Hanuka, ce e nehasore, Rustavelis Gamzir Zavim Kopebic, ce e Rustavelis Sahamzipa Universitetan, tu e Kadreb și Hedaut, rat, epistazia neba acts, Dierma Karma, Universitet Nacilobriu Gadahada Sahurauida, Amis Kamo Mohta, Rustavelis Kucis Paralizeba, am tu tepsi mim dinare, ușe sa bami se sam Sahurabis Mir, Stichis, Salikvidacio Samushaubi, Rustavelis Gamzir de Kalakis, Maștavi Paktura, Tazia Nebulia, Sakzao Infrastructura, Tazia Nebulia, Kacerebebi, autobusul მოსაცდელები აქცეულია ხემცენარეები, დაზიანებულია მანქანები, როგორც ჩვენ აღნიშნე, ბათუმში, რამდენიმე უბანში, რამდენიმე ლოკაციაზე საცხოვრებელ კორპუს გადახადა თუნუქის სახურავი. Ამ დროისთვის ჩვენთვის არსებული ინფორმაციით, საბედნიეროდ სტიქიის შედეგად არავინ დაშავებულა. Meris, cuela și sabam se samsahurevi, ue, dilis sami sati, am fost sati, am fost sumi, uart, ue, ce în afa zilita da țaris, robotul se mahi de auși, turgene ziaris, dan veuri, hemcenari, ați acceuli, ce în zilita da gata, mândi samușe, su agetept, aha, locația zeuart, universitetan, da, și am decu că gata, uart, sa ne apilozovze, i cați pagurgia, mutanili, prominati scares, da, da, uiți, pepti, cați gata, mândi samușe, arați informația mea. Care au inarat, da, șau e bulida. Zirita dat, mers fa dluba, o da periseti, ghise ceaierul, ai mei uvedi uleba, rame arme fara. Stormul Karishkhali, Gvian Gamit Amovarda, Dasavlechi, Riskamot, Sanapiro Zolchi, Zhuas, Gamorikuli, Skwagorki, Dazianebuli, Sanapiro Infrastructura, Gvian Gamit, Municipaluri, Skwadas Pashesabamise, Samsakurebi, Ramdeni Megamot Zahebazeiknen, Mohalakebis, Dahmarebis, Sagmosacina, Taki, Guliskomarogos, Dazianebuli, Automobilebi, ASV, Satshorebel, Korpuseb, Gadakteli, Sakurebi, Androist, Shekmilia, Shesabamise, Zaralis, შემსწავლელი კომისია, თუმცა ჯერჯერობით უცნობია რა ოდენობის ზარალი მიადგა ქალაქს. Პირველი მონაცემებით, რომელიც ჩვენ დავამუშავეთ, დაახლოებით სამი განათების ბოძია დაქცეული, 6-მდე დაახლოებით მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის სახურავია გადახრილი და ასევე 20-მდე ხემცენარეა დაქცეული. Მობილიზებულია მერიის შესაბამის სამსახურები, მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები უსაფრთხოების სრული ნორმების დაცვით. Რა შეეხება ზიანის ოდენობას, ოდნავ მოგვიანებით იქნება ეს ყოველივე დათვლილი და შესაბამის კომისიაზე იქნება გატანილი და ჩვენ თანამოქალაქეებს მაქსიმალურად აღმოუჩენთ დახმარებას, როგორც სახურავების ნაწილში, ასევე სხვა დაზიანების შემთხვევაში, რომელიც გამოკვეთილი იქნება. Ამ ცუდას გამწვანების და ლანდშაფტური დაგეგმარების სამსახურები იმყოფებით ჰაიდარ აბასიძის ზორში, სადაც აგერ თვალნათლივ ჩანს, რომ წაქცეულია ხე, მოყოლია რამოდენიმე ავტომობილი. ასეთი ლოკაციები ქალაქში არის დაახლოებით 8, რაც ჩვენ გვაქვს ამ წუთის ინფორმაცია სამაშველო სამსახურიდან. ჩვენი ბრიგადები დანარჩენი, რამოდენიმე ბრიგადა გასული არის ათავისუფლებელ ქალაქში შემოსასვლელად და ასევე გონიო სარფის მიმართულებით არის კიდე ხეები დაქცეული. Androidul შეიძლება ითქვას, რომ აჭარაში გამოვიდა, თუმცა რამდენიმე ლოკაცია მაინც პრობლემური რჩება, სადაც დაზიანებული ინფრასტრუქტურის სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს შესაბამისი სამსახურების მიერ. Madloba aceeași muncătaristici și să heplașaveli ați sau obrobda pirda pireterși. Ramdeni mesatia ni șeperhăbi șem de batumit pilisis mimartul abit matarbele bismuțrau bahd genilia batumisir kinic zisat guridan matarbele trezdili daitra. Zlieristici și de gat mahinjauris mâna cu cehebița exaramat sa contactok selis taziane bagamoițuia. Telegramizgan maubași uțcot regim și mim dinare obda kselis ahd genisa dalian dagis gatsmenditi samușaubi.
Stechian probleme bișecna ca hetis ramdenime municipalității, stazia nebuli sahlebi, moglegili hebi, de ceahergili zebi. Zime vitareba coarlis municipalității, sadat atam de sat horebel sahs karma sahuravi gadahada. Slierma karma probleme bișecna ahmet asadalago de hisogir, copalșit sadat. Stechișe de ca centralul rigzebi, ceahergada electrogadam ca mihaze bidazienda. Ctel de bastechi sa liquidați o samușaubi. Rahteba ca heci, bolo informații natiat itelauria, birda birater și natia gismet. De Hanuk Aragor Centkui Guyan Ramit Stikian, Kahetis Ramdenime Municipalitetit, Dazarala Tunca Gansa Kutrebit, Aralis Adats Otsamde Sats Horrible Sakhta Umet Esat, Aksrulat Gadahdili Sats Horribeli, Sakhli Sheizleba, It Kosrom Dazarale Buli Mosakhleoba, Riatis Kosharis, Darchenili, Sini Ambo Benrom Dahlovit, Nahevari Satis Gan Maloba Shigrzel Deboda, Zlieri Karida, Tovli Sakhit, Naleki Riska Motsma Tauzian, Sats Horribeli Sakhli, Sakhurabebi, Edlebi, Sakopats Horribot, Tehnica da Avegis, și dacmare băsit chovan riscamot ghamitve stikis dasrule bishemdek adgilobrivi khelisuple bis tsarvo madgenle bi vitarebas gaetsnen da amet abze iseni apirebn rom moxtes droebiti gadakhurvits moxtes dazianebul satskhoreba sakhlebde droebiti gadakhurva radgan stikis gameorebis shemtkhovashi upro metat ar daziandes dazianebuli satskhorebeli sakhlebi rishemdegats ukve stikis zonashi gaagrdzelebs mushaobas mudvi mokmedi komisia da mati mushaobis dasrulebis de gadat cdeba, rasahita, rodis mohteba, srulat gadahurva, daziyanebuli satskhovrebeli sakhlebis. Samuza tametelis khalivarda, meseti sashineli khmauri arapsis ar shemonsmia. Iseti griali khonda, ro ai ar vitsi, ai enit autereli. Meri mai shvili shvili shemovida mitkha, ro gareto tlianat gadmokhtili, gamovedit chaumparebuli iqo ert mkhares. Ერთი სიტუაცია აი წაგვიღო რამის შვილი წაგვიღო ყველაფერი ხო თანატრიმდა კიდე და დასწელდა ყველაფერი სიქის დროს როგორც დაიწყო იმ წუთას გივი ზაუტაშვილი გამოვიდა ქუჩაში ამ ოჯახშია შემოვიდა მაშინვე და დაგეთანხმება და მარტო ამ ოჯახში არა 15 ოჯახში მივიდა გამოვე და ყველას დაპირდა დახმარება და ყველას დაეხმარა არაფერი დატრია და ერთი ნახევარი საათი რაღაცა კარი გადავარდა ხე და ეგ იყო და დააზიანა კედელი ხო ხო აი ეს დააზიანა სხვა არაფერი გარდა ინფრასტრუქტურის ავტო სატრანსპორტო საშუალებების გადაადგილების კუთხითაც არის გარკვეული პრობლემები შექმნილი მეორე დღეა თელავი გომბორი ვაზიანის მიმართულებით ყველა სახის ტრანსპორტისთვის გადაადგილება არის აკრძალული ჩვენ მიმყოფებით შუამთის მონაზვნის მიმდებარე ტერიტორიაზე სწორედ ამ მონაკვეთზეა მობილიზებული საპატრულო პოლიცია და მძღოლებს აწვის ინფორმაციას რომ ვაზიანი გომბორი თელავის მიმართულებით მათთვის არის საფრთხის შემცველი გადაადგილება და ყველა ტრანსპორტისთვის არის აკრძალული მოძრაობა თელავის მუნიციპალიტეტის მერი კი აცხადებს რომ გვიან ღამითვე დაიწყო საგზაო სამსახურმა ამ რთულ მონაკვეთებზე გაწმენდითი სამუშაოები თუმცა ლიპყინულის და თოვის გამო ამდრომდე ვერ ხერხდება გზის სრულად გაწმენდა იქიდან გამომდინარე რომ გომბორის უხელტეხილზე არის რამდენიმე ადგილზე რთული ვითარება Tăuli șemt hoași, dau o neblă vicneva, mirebuli, să mă vedă gaiți, mi-e debă, zis sau alinații. Rodis mohteba, თელავი გომბორი ვაზიანის მიმართულებით, ავტოსატრანსპორტო მოძრაობის აღდგენა ეს ჯერჯერობით უცნობია, გარდა ყვარლის და თელავის ასევე გვიანღამით მოსულმა სტიქიამ პრობლემები შექმნა ლაგოდეხში და ახმეტაში, სადაც ქარმა ასკლოვანი ხეები მოგლიჯა და ამ სწორედ ცენტრალურ მაგისტრალზე მოძრაობა იყო შეფერხებული, თუმცა სამაშველო სამსახურმა დროულად მოაგვარა. Ეს პრობლემა ასევე კახეთის რეგიონში სტიქიის შედეგად ელექტროენერგიის მიმართულებითაც არის პრობლემები და ამ კუთხითაც მიმდინარეობს აქტიურად.
Madloba Kakhetshi momkhdari stikhiis shesakheb da salikvidatsio samushavebis shesakheb Natia Tsitelauri saubrobda pirdapir etershi. Uamidobis gamo saavtomobilo gzebis garkveul monakvetebze shezghudobi mokmedebs saavtomobilo gzebis departamentis informatsiit gomis sachkhere Chiatura Zestaponis gzaze agrdzalulia misabmeliani da nakhevrad misabmeliani avtotransportis mozraoba. Danarcheni sakhis avtomobilebistvis ki gadaadgileba tavisuphalia. Misabmeliani nakhevrad misabmeliani da avtobusebis mozraoba agrdzalulia Khashuri Akhaltsikhe Vales da Akhaltsikhe Ninotsmindis gzebzets. Analogiuri shezghudobia datsasebuli Khaishi Ushkulis monakvetsets. Poliția am slovac e cida acaba samut stau tchitlis mama cati romelit sprahis strolis gan meure biti mukreboda mama cati mama mukare sa strapo dahmare bis haze dare cu isas gana horciela. Jolines raionis poliției star madgenlis gan schada bicak mizgamam diebelma strugangașis garcele bis pacte sischlis samatlis sak meachtra. Sak mizdetale bi ucnobie jegah zeneptron prahaši universitet ci mumhtari strolis edegat tot hmeti adamieni da irupa gardet slulia tavat tavdam schmelic. Sașoba o teractă bi sapt hisgamo, Germania și Austria s-a dat spane, ci usapt hoi bi zome bi gam, ca stres germanii scala, kion și sa catedrot adzertan. S-a martal dam sole bi zdamate bi tizale bi mobilize ba mohtarogurt poliția și ați hadeben, sașoba o mesaze da strabi sim survole pst adzer și șesluam de și amut meben. Austria și ki sașoba o bazrobeptan da eclesieptan usapt hoi bi zome bi gam, ca strdeba. Germanul ligamut se ma bildis nobit germanii, Austria s-a dat spane, ti scheli supleba mi ho informațiarum, islamisti teroriste bi sașoba. Auta axhotsel teraktebs getmaven. Guianramit mgzavrebis evakuatsia ganxortsilda Prahis Václav Havelis aeroportidan khalkhis gamoqvanama shemde gaxta saciro rats saghamos politsiam anonimuri shetqobineba miigo shenobashi bombebis arsebobis shesakheb. Chekhetis politsiis mier socialur ksel ikshi gamoqveqnebul tsnobashi aghnishnulia rom aeroportis meore terminalis shenobashi 5 bombis arsebobis shesakheb politsias inglisurat molaparake mamakatsma telefonit atsnoba. Evakuatsiis shemdeg samartaldamtsvolebma territoria sheamotsmes da adgilze asapetkebeli nivtiereba araghmo Amjamat poliția stilops da adginos impiris vinaoba vinc bombebis arsebobis shesakheb tsru shetqobineba gaageta. Prahis aeroportshi momkhdari incidents cin utsqoda Prahis Karlis universitetis filosofiis fakultetze amave universitetis studentis mier 21 dekembers moqobili sheiarghebuli tavdasxma, rasats 14 adamianis sitsotsxle emsxverpla. Me 15 tavat tavdamsxmeli iqo romelmats tavi moikla. Israel Hamasis omi gârzeldeba sahmeleto operaciis arealis gapartoebis shemdeg Israelma anklavis axali natsilebidan evakuatsia gamoatsxada. Ghazis sektorshi mimdinare sabrzolo mokmedebebs Israelis kidev 8 jariskatsi emsxverpla. Israelis tavdatsis zalebi daghupuli jariskatsebis sakhelebs akveqnebs, romeltagan 4 shtabis serjantia, 2 uprosi serjanti, 2 ki pirveli klasis serjanti. Mati vetsnobit Ghazis sektorshi sahmeleto operaciis daqebidan saerto jamshi 152 israeleli jariskatsi daighupa. Ucrainii s-au înăgădat că Rusetii strul maștabiani samhedru agresii se cusă samutsta metzhret ghes, otchmutsta eti sabrzolo shetake bagan khortsilda. Cetskhlis khvesh moekca Chernihivis, Sumis, Kharkovis, Luganskis, Donetskis, Zaporozhiis, Khersonisa da Mikolaevis dasakhlebebi, dazianebulia samokhalako infrastruktura. Paralelurat Ucrainis tavdatsvis zalebi agrzelben aktivur operatsiebs mtris tsinaaghdeg. Volodymyr Zelenskiy tavis qovoldghiur mimartvas avrtsalebs, sadats ambobs rom Rusetis aviagamanadgureblebis chamogdebis shesadzlebloba ert-erti gasaghebia. Am cuiram că de vreun fel a ținut turam de nat efectiani a ținut saharo Paris gătliere ba aram folt calke bisada sople bis rusuri drone bis candarake de bis candasta tavat aramet prontis xazde mușa obustis rusetis avia gamanat gureble bis chamog de bis esazle bloba erterti gasage bia omis dasa srule plat samatliana dasa srule plat damat bloba suhti gola partnios romle bis ukoi guhmare bienda romle bis mumma valcels mxarda jeri şesaba misi nabije bistu semzade bia megabulia gadat gotele ba axal sank Ce s-a bavit adgenilebs, Helm, o țară da ucui gamukva, când a jamsi samizne, asot sta zemeti iuridiuli perida, od zemeti fizicuri peria, vins helsus obs rusetis agresies, ola matgani pasuk sageps chadenil kmedebse. Sakartveloshi akreditebuli partneri kveqnebis tavdatsvis atašeebistvis 2023 წლის შემაჯამებელი ბრიფინგი ჩატარდა თავდაცვის სამინისტროს არმიჰოლში. თავდაცვის ძალების წარმომადგენლებმა დიპლომატებთან ათწლიანი სამოქმედო გეგმით გათვალისწინებულ თავდაცვის ძალების განვითარების ძირითად პროექტებსა და საბრძოლო შესაძლებლობების გაძლიერების მიზნით გადასადგმელ ნაბიჯებზე ისაუბრეს. შეხვედრაზე რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო და არსებული გამოწვევებიც განიხილეს.
დეტალურად მიეწოდა ჩვენს კოლეგებს და უცხოელ სამხედრო ატაშეებს ინფორმაცია თუ რა სამუშაოები ჩატარდა მიმდინარე წლების განმავლობაში და რა არის დაგეგმილი მომავალ წელს. აქ ძალიან დიდი როლი და წვლილი მიუძღვის ჩვენს პარტნიორებს. მომავალ წელს გვაქვს დაგეგმილი კიდე უფრო მეტი პროექტი ამ მიმართულებით, რომელიც რა თქმა უნდა წარადგება თავდაცვითი ძალებს, რომ განავითაროთ ჩვენი შესაძლებლობები და გავზარდოთ სამხედრო მზადყოფნა. ძალიან ინფორმაციული და სასარგებლო შეხვედრა ჰქონდა, სადაც 2023 წელს საქართველოს თავდაცვის ძალებში განხორციელებული რეფორმებისა და მიღწეული პროგრესის შესახებ ვისაუბრით. განვიხილეთ საქართველოსა და რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემოც, რაც ძალიან ინფორმაციული იყო დამსწრე აუდიტორიისთვის, დიპლომატიური კორპუსისა და ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ძირითადი ჯგუფის წარმომადგენლებისთვის. დეტალურად გავეცანით თავდაცვის ძალების მიღწევებსა და სამომავლო გეგმებს. მადლობას გიხდით ღონისძიებისთვის. მოუთმენლად ველოდებით 2024 წლიდან ერთობლივი საქმიანობის გაგრძელებას. პირველ რიგში მსურს მადლიერება გამოხატო თავდაცვის სამინისტროსა და თავდაცვის ძალების მიმართ აღნიშნული ღონისძიებისთვის. ეს შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი თავდაცვის ატაშეებისთვის, რადგან გვქონდა შესაძლებლობა მიგვეღო ინფორმაცია თავდაცვის ძალებში მიმდინარე ღონისძიებებისა და სამომავლო მიზნების შესახებ. აღნიშნული დაგვეხმარება თავდაცვის ატაშეებს უკეთ განსაზღვროთ, რისი გაკეთება შეგვიძლია ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში, რათა ის კიდევ უფრო ნაყოფიერი გავხადოთ. 2023 წლის საქმიანობის ანგარიში წარადგინა ვაკის რაიონის გამგებელმა ინფრასტრუქტურული სამუშაოები, ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობებთან თანამშრომლობა, სოციალური, კულტურული, სპორტული და საბავშვო პროექტები. ეს ის მიმართულებებია, რომელზეც გამგებელმა ანგარიშის ფარგლებში ისაუბრა. სივრცე 13 მისამართზე მოეწყო გამწვანებული დასასვენებელი სივრცე, დაირგო 1060 ძირი მცენარე. ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციისა და ხელშეწყობის მიზნით 7 მისამართზე განთავსდა სპორტული მოედნები, განახლდა საგზაო ინფრასტრუქტურა, ჩატარდა უსაფრთხოების სამუშაოებიც. მოეწყო განათების ქსელი, რეაბილიტირდა 84 ლიფტი, განახლდა დაზიანებული გადახურვებიც. პროექტის ჩამონათვალ სადარბაზოების შიდა სივრცეების გამაგრების სამუშაოებიც დაემატა. გარდა ამისა, 2023 წელს ჯანდაცვისა და სოციალური მიმართულებების პროგრამებისთვის 3 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული. ეს ჩვენ ჰქონდა წლის შემაჯამებელი ღონისძიება ჩვენს ადგილობრივ მაცხოვრებლებს გავაცანით ის პროექტები, რომლებზეც მუშაობდით მთელი წლის განმავლობაში, ასევე ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე. მასშტაბური სახელმწიფო ღონისძიებები ოფიციალურად გაიხსნა ახალი წლის დღეების აღნიშვნა მთავრობის ადმინისტრაციის ინიციატივით. საქართველოს ყველა ქალაქში მიმდინარეობს. ღონისძიებას უკვე უმასპინძლა ქუთაისმა. საზეიმო თაინთო ქალაქის მთავარი ნაძვისღე, მთავარი კონცერტი კი ფეიერვერკით დასრულდა. ძალიან კარგი განწყობაა და მიხარია, რომ ქუთაისში ესეთი ღონისძიებები ტარდება და იმედია კიდევ ბევრჯერ ჩატარდება. ძალიან კარგია, რომ ესეთი პროგრამები ქუთაისშიც არის და რაც უფრო მეტი პროგრამა იქნება, მით უკეთეს იქნება და კარგია, რომ დღეს არის ასეთი კონცერტი ჩვენთან. დღესასწაულ შეუერთდა ოზურგეთიც. დღის განმავლობაში ქალაქში არაერთი ღონისძიება გაიმართა. დღის ბოლოს ადგილზე მისული მსმენელებისთვის მუსიკალური საღამო ჩატარდა. კონცერტზე სხვადასხვა პროგრამა ადგილობრივმა და თბილისიდან ჩასულმა მომღერლებმა შეასრულეს. შესანიშნავი განწყობა, თან უზლამაზესია დღეს ოზურგეთი. სიმართლე მოგითხრა, არც კი ველოდი ასეთი ლამაზი თუ იქნებოდა. მიუხედავად ამინისა, განწყობა მშვენიერია. აი, სხვა ხალხია მოსული, ეჭვიც არ მეპარებოდა, რომ ასე იქნებოდა. თელავში მთავარი საახალწლო ნაძვისხე საზეიმო თაინთო მუნიციპალიტეტის მერმა ცენტრალურ ქუჩაზე განთავსებული ახალი ილუმინაციები და ნაძვისხე მოსახლეობასთან ერთად გაანათა. მთავრობის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით ახალი ილუმინაციები ყველა მუნიციპალიტეტს, მათ შორის თელავს საჩუქრად გადაეცა. საახალწლო შოუში მონაწილეობა მიიღეს ადგილობრივმა შემსრულებლებმა. მთავრობის ადმინისტრაციის ინიციატივით მოეწყო საახალწლო სოფელიც. წელს მთავრობის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით თელოს გადაეცა ახალი ილუმინაციები, რომელმაც აბსოლუტურად სხვა განწყობა, საახალწლო განწყობა მისცა ქალაქს. ქალაქის მთავარი ქუჩები მორთულია განათებებით, ილუმინაციებით და ჩვენ მაქსიმალური მხიარულებით ახალი წლის ბოლოს. დღეს ანთებისა და მეწყვილის ღონისძიება გამოდიან ადგილობრივი შემსრულებლები, ვისაც მინდა მათ მადლობა გადავუხატო. ძალიან შეგავსრულებთ ახალი განსხვავებული ნაწილი. მე ყოველ წელს ხდები თელავში ახალ წელს და
ასეთი გაფრენტული, ისეთი ლამაზი, მუხრი, მოკაზმული თეორია არასდროს არ მიმართია და მადლობა მინდა გადავუხადო იმ ადამიანებს, რომლებმაც ამ წარმოებაში მოღვაწეობა მიიღეს. არა ჩვეულებრივია, ბავშვები არიან უბედნიერესები და რა დაგიმალავთ? Tavari Nadzuyskhe Centralur Square-shi sazaimota into Lagodakhshits Nadzuyskhis antebastan ertad asebe chairto dekorativuli ganatebebi da kuchis khalakis kuchebi sazaimot ganatda. Ghonisiebas adgilobrivi khelisuflebis tsarmomadgenlebi mokhalakeebtan da bavshvebtan ertad estrebobden. Lagodakhis munitsipalitetshi saakhaltslo qvireulis parglebshi dagegmilia svadasva ghonisieba qvela taobis tsarmomadgenisa da chamosuli stumrabistvis. Განსაკუთრებული თლამაზია საახალწო ჩვენი მუნიციპალიტეტი, განსაკუთრებული ელფერის შეძინა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის მხრიდან გადმოცემულმა საჩუქრად ილუმინაციებმა საახალწო კონსტრუქციებმა, მინდა მიუწოდო დამდეგი 2024 წელი ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის თითოეულ მოქალაქეს. როგორც ყოველთვის წელსაც განსაკუთრებით თლამაზია ლაგოდეხის მუნიციპალიტეტი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მთავრობის ადმინისტრაციას ასეთი ლამაზი საახალწო ილუმინაციების გადმოცემისთვის და აგრეთვე იმ ადამიანებს პრობლემაც დიდი გული და სული ჩადეს ამ ყველაფრის გაკეთებაში, ორგანიზებაში. ქალაქის მთავარი ნაძვისხე საზეიმოთაინთო სენაკში საკონცერტო პროგრამით სენაკელების წინაშე წარსდნენ ცნობილი ქართველი შემსრულებლები. არი ჯოხაძე, ქრისტინე იმედაძე, ბაკო ალანია და ბენდი მოეწყო საახალწლო პერსონაჟების კოსტიუმირებული მსვლელობა სანტა კლაუსების საახალწლო ფლეშმობი. ბავშვებს დაურიგდათ საჩუქრები. პროექტის ერთად ავანთოთ სენაკის მთავარი ნაძვისხე ფარგლებში მოეწყო საერთო საახალწლო გათამაშება, გამარჯვებულებს კი სხვადასხვა პრიზები გადაეცათ. საახალწლო კონცერტი სენაკში პირველ დასრულდა. სენაკის მუნიციპალიტეტში ადგილობრივ თვითმართველობასთან ერთად და მოსახლეობასთან ერთად ტრადიციულად ვაგრძელებს საახალწლო ღონისძიებებს. დღეს ავანთებს მთავარი ნაძვისხე, განსაკუთრებულად ლამაზია დღეს სენაკი. ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადოთ მთავრობის ადმინისტრაციას და პრემიერს, რომელმაც სენაკის მუნიციპალიტეტს საახალწლოდ ახალი ილუსტრაციები გადმოგვცა, რამაც კიდევ უფრო გაალამაზა სენაკის მუნიციპალიტეტის ქალაქი. დღევანდელმა დღემ მე ვფიქრობ აბსოლუტურად წარმატებით ჩაიარა. მთელი დღის განმავლობაში იყო სხვადასხვა აქტივობები, რაშიც სენაკელმა მოსახლეობამ მიიღო ძალიან აქტიური მონაწილეობა. უამრავი გაღიმებული სახე იყო დღეს ჩვენს ქალაქში და ვფიქრობ, რომ ყველაფერმა ზუსტად ისე ჩაიარა, როგორც იყო ჩაფიქრებული. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მივიღე მონაწილეობა ამ ერთ-ერთ ყველაზე კრეატიულ ღონისძიებაში, რაც კი სენაკში ჩატარებულა, და ძალიან ბედნიერი ვარ კიდევ იმიტომ, რომ ერთ-ერთი ჯადოსნური მოგზაურობა მოვიგე და ძალიან ბედნიერი ვარ კიდევ იმიტომ, რომ ერთად შევიკარით სენაკის მოსახლეობა. საქართველოს სტუდენტური ორგანიზაციების ასოციაციის ინიციატივითა და თბილისის მერის მხარდაჭერით სტუდენტური საახალწლო ფესტივალი გაიმართა. ფესტივალი თეატრალური წარმოდგენით გაიხსნა და მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობა გააერთიანა. მოეწყო თემატური ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაყიდვა და საქართველოში წარმოებული ღვინის დეგუსტაცია საღამოს საზეიმო კონცერტით დაიხურა. ფესტივალი შედგა დაგეგმილია კიდევ არაერთი აქტივობა, მათ შორის სხვადასხვა შემეცნებითი კულტურული გასართობი, ჩვენი კულინარიის, ჩვენი ტრადიციული მიმართულების, მათ შორის ღვინის დეგუსტაციის და მცირე ბიზნესის ხელშეწყობის თვალსაზრისით. ფესტივალი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ იყო ფანტასტიკური შესაძლებლობა პირადად ჩემთვის, რომ კომუნიკაცია მქონოდა სტუდენტებთან და მიმეცა მათთვის რჩევები, რომელიც ეხება კარიერას, ბიზნესის განვითარებას და ზოგადად ფინანსური თავისუფლების მიღწევას. გამიხარდება, თუ ესეთი ღონისძიებები ჩატარდება კიდევ უფრო ხშირად, იმიტომ რომ ესეთი ტიპის არაფორმალური შეკრებები ხელს უწყობს სტუდენტების განვითარებას. ძალიან კარგად ჩაიარა, მე ჩემო მეგობრებმა, კოლეგებმა გავაკეთეთ გოზინაყი, ფელამუში, ჩურჩხელები, ლიტვეინი მოუხარშეთ, ძალიან ბევრი ხალხი ყავდა, ძალიან საინტერესო იყო.
Sportul este ministrul, Sakartvelos aprosnobis federația sa olimpiuri clasis huti ahali navi gadasca Tbilisis khvis klubshi navebis gadacemas ministri Tiac Ulgiani daestro. Ahali olimpiuri navebit sportsmenebi saertashorisot turnirebze iasparezeben matchoris moimzadebien 2028 olimpiuri clistvis. Aprosnobis federacias mzgavsi tipis olimpiuri clasis navebi akamde ar khonia navebi britanuli kompaniisgan sheitsines. Da, mati mama valiz armata be bistuiz şeizina olimpiuri clasis xutinavi rocoriz chuen arazdros konia kande da dresam nave bizgadet sema moxtat filisi zgaze chueni ciret slovani arazrul slovani dezrdasruli sportsmene bistandastrabit romeltagan titueuli miznadi sakhavs aram kholot kargaminchi aramet shemodgomasa da zamtarshits varjis tvnas მომზადებას და 2028 წლის ოლიმპიური წლისთვის ღირსეულად წარდგომას საერთაშორისო ასპარესზე. ახალგაზრდა აფროსნები, რომელსაც ვრთავდით აფროსნობაში, მათთვის მათ ვერ ვთავაზობდით სპორტის გაგრძელების საშუალებას, იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ ყავდა ძალიან ძველი ლაზერები, რომლებიც არ გამოდგებოდა რბოლებისთვის და არ იყო საკმარისი იმ რაოდენობის აფროსნებისთვის, რომლებიც ჩვენთან ვიზრდებიან და მე უნდა თავისი კარიერის გაგრძელება აფროსნობაში. ეს ბავშვებისთვის იყო ძალიან დიდი სტიმული, იმიტომ რომ ნახეს, რომ აი გვერდში გვიდგას სპორტის სამინისტრო და ყველაფერს აკეთებს ჩვენთვის, ამათაც ძალიან მოიწადინეს, მოდიან და მოდიან უფრო მეტი და ეხლა პატარები რომ გაიზარდნენ უკვე ხო 3-4 წელიწადი უკვე გაზაფხულიდან შეივსება ეს ნავები და იქნება დიდი კონკურენცია. 11 წლის ვარ, უკვე იაქნების სპორტზე 2 წელია დავდივარ. უკვე ბევრი მიღწევა მაქვს. რამოდენიმე თვის წინ ფოთლები იყვნენ ჩამოსული, მანდაც პირველზე გავედი და სასომხეთშიც პატარებში პირველზე გავედი. Londonis poliția a 20 წლამდე მამაკაცი დააკავა, რომელმაც სამხრეთ ლონდონის ქუჩის კუთხიდან ბენქსის ახალი ნამუშევარი მოიპარა. Მას ბრალი ედება ქურდობასა და დანაშაულებრივი ზიანის მიყენებაში. Შეგახსენებთ, რომ ნამუშევარი წარმოადგენს წითელ საგზაო ნიშანს წარწერით ZDEC, რომელზეც გამოსახულია სამი მფრინავი დრონი. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Კურიერი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.